როგორც წელავთ თქვი, არ ვიცი, რაღაც წესები არის, მოკლედ კრიზისული სიტუაცია თუ შეიქმნა, თუ უნდათ მოკლედ გადადგებიან რა. ყოველ შემთხვევაში მე მივმართავ ჩვენ პრეზიდენტს, რომელიც არც ბიწისა და არც ცისა, საკეთ სხვაგან არის. მხოლოდ პრეზიდენტს მივმართავ, იმიტომ რომ ის არის ჩვენი არჩეული. არ ვიცი, მეა პარლამენტის ერთი საქმე მაინც გახსოვთ ხო, აი მოდი ვიმშვენოთ ერთი გაკეთებული საქმე. ეს პარლამენტი რაც ავირჩიეთ, გახსოვთ? გარდა იმისა, რაღაც ფუსუსები ან პრეზერვატივებზე ლაპარაკობენ, მოტევა აგვიგძალეთ და გუგული მაგრატებ 50 კილო იარეთ ყველაო. ვერ არის მარაზმი, ყადაობენ პარლამენტში, საკანონმდებლო ორგანოში ლაპარაკობენ რაღაცა სისულელეებზე. არაადეკვატორი ხალხი, მოჭიდავეები, ფეხბურთელები, თქვენი საქმე არის ტატამზე და მოედანზე და სადღაც რინგზე. გამოდიხართ აქ და რაღაც ეს ბლა ბლა ბლა. აი იმიტომაც ვიყვის საქმე კარგად რა. ფეხბურთელი პარლამენტში ზის, პლუს ამას ჭიდაობის ფედერაციის ამბებს არყვევს, მანქანას მიიყვა ხელოსანთა და 8 წლის ექიმი გიკეთებს. უგუმართების ქვეყანათა დავიკეცი. რა თქმა უნდა ხალხო, ბევრს არ აწყობს პროგრესი.